აჭარული ხაჭაპური შევუკვეთე და სანამ დამზადდება, წამო ის სიუჟეტი გადავიღოთ, რას დალოდებია ხალხი ყველაზე დიდხანს. წამო? რა ვიცი, აბა. ავტობუსს. ავტობუსს. არაფერს ჯერჯერობით. ავტობუსი. ხინკალისთვის ძალიან დიდი ხანი მომიწიათ და. აი? ხინკალს დალოდებია ადამიანი. გამოცდების პასუხებს. მაინც რამდენი ხანი ელოდება? 7-8 დღე. აუ, მარშრუტკას. მაინც რამდენი ხანი? 6 საათი რა, გოგოს. 6 საათი? გოგოს რა. პაემანზე რა თქმა უნდა, რამდენი ხანი მაინც? დაახლოებით 3 საათი. 3 საათი? ისადე? 3 საათი ველოდე სალონში. მოვიდა? მოვიდა ძმა. და რა უთხარი? კარგად. ჩემზე უკვე წასულია მალე ახალგაზრდობა და იქ. ახლა მოხუცებულობაში ველოდები ღმერთს. ბავშვს ველოდები. გაჩერებაზე ვართ, მაგალითად დიდი ხანი ავტობუსს არ დალოდები ხარ? არა, თუ მეჩქარება, მარშრუტკით მივდივარ. ალბათ სიყვარულს. ძალიან კარგი პასუხია. მაინც რამდენი ხანი ელოდეთ სიყვარულს? 6 წელი. ჯარის დამთავრებას. გამოცდო რიგს. საგამოცდო რიგს. ფულს. ფულს? ო. რამდენი ხანი ელოდე? რავი, 1-5 წელი ალბათ. მე მაინტერესებს ყველაზე დიდხანს რას დალოდები ხართ? კლიენტს მაღაზიაში რომ მივიდეს. მეგობრებო, მე მოვრჩი ამ სიუჟეტის გადაღებას, ეხლა წამოდით და რა აჭარული რომ შევუკვეთეთ ის ვჭამოთ. კაცებო, ჩემი აჭარული მზად არის? არ არის მზად. წამო რა, ის დოკუმენტური ფილმი გადავიღოთ და მერე მოვიდეთ და მერე ვჭამოთ..